გამომშვიდობის მოგესალმებით ყველას არ დაიდარდოს სტუდიიდან ბენიერ და მშვიდობიან დღეს გისურვებთ. დღეს პარასკევი, ალბათ გახსოვთ, და ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად, და დღეს საოცარი სტუმრები ყავს. სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი, მედიცინის დოქტორი, ენდოკრინოლოგი, დიეტოლოგი ლაშა უჩავა და ტელეწამყვანი ასევე. მოგესალმებით, საღამოშვიდობით, და ძალიან მიხარია მოკლედ რომ გვესტუმრეთა. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის, პირველად ვარ და ძალიან მიხარია. ჩვენთან, ესე იგი, პირველად ხართ არ დაიდარდო სტუდიაში, ჩვენ სტალღაზე, ესე იგი, ექსკლუზივის სახით პირველად დიდი პრემიერა გველოდება. დავაპრემიერებთ საოცრად კარგ სიმღერას, რომელიც კვე მოვასწარე და მოვისმინე ცირასთან სტუდიაში, და საოცრად მელომანი ადამიანი ხომ ასია? კი, ძალიან მიყვარს. კიდევ ერთხელ მოგესალმები თაკო, მივესალმები მსმენელს და მაყურებელსაც. ძალიან მიყვარს სიმღერა ზოგადად, ბავშვობიდან ძალიან მიყვარდა და სულ ვცდილობდი რაღაცა ბევრი მუსიკოსი მომესმინა, გამეცნო, შესაბამისად ამან განაპირობა მე საბოლოო ჯამში ის, რომ ძალიან შემიყვარდა ზოგადად მუსიკა და სიმღერა, და ჩემი მეგობრები ხშირად ქილიკობენ ხოლმე ამაზე, დამცინიან, რომ რაღაცნაირად ძალიან კარგად გამო. შეცდომით ხო არა ისჩიო? პროფესია, ეს არის ერთგვარი ჰობი თქვენთვის, ხო? ეს არის ჰობი, კი, რამდენად კარგად გამომდის, არ ვიცი, ალბათ ეს სხვა უნდა შეაფასოს. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყოველთვის ვამბობ ხოლმე იმას, რომ ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, მაშინ როდესაც ვთქვათ ძალიან ბევრ ადამიანთან გიწევს ურთიერთობა და მით უმეტეს ისეთ ადამიანებთან, რომელთაც აქვთ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები და მეტნაკლებად, რა თქმა უნდა, ეს გადადის ყველა ექემზე, ხო? ეს გარკვეული ემოცია. ერთგვარი განტვირთვა არის ჩემთვის, სიმღერა შემდეგ. კი, სიმღერა და მუსიკა, და მე ყოველ შემთხვევაში ამ დროს რაღაცნაირად ბედნიერად ვგრძნობ. თავს შეიძლება სხვისთვის მოსაბეზრებელი იყოს. სხვისთვის აბედნიერებ, თუნდაც თქვენი პროფესიით, ის რომ ეხმარებით, ის რომ ისინი იყვნენ ჯანმრთელები, და პლუს ასევე სთავაზობთ თქვენს სიმღერებსაც ის, რომ შეიქმნან ერთგვარი განწყობა. განწყობა, ხო, არ ვიცი, ალბათ მნიშვნელოვანი არის. და ეს მერამდენე სიმღერა გამოდის ახლა, იმიტომ რომ სატელევიზიო პრემიერები ჩვენ ვიცით, დუეტიც ვიცით, და რამდენი სიმღერა გვაქვს, ანუ საერთო ჯამში, ანუ სტუდიურ ვერსიებს ხო ვისმენთ? ხო, ნახეთ როგორ არის, მაქვს რამოდენიმე სიმღერა, ერთ-ერთი, ანუ თავიდან მოკლედ ესეც სტუდიური სიმღერების ჩაწერა, თუ არ ჩავთვლით ბავშვობის ასაკს, რა დროსაც რაღაც მუსიკალურ სტუდიაში დავდიოდი და იქ ვღეროდი. სტუდიური სიმღერა თავიდან გავაკეთეთ, არის ესეთი პროექტი, ექიმები მღერიან და აი ამ ფარგლებში მაშინ ეს ვიმღერე, ბექაჩხაიძის ფერია და მაიკლ ბაბლის სვეი, და ეს ორი სიმღერა იყო, ესე ვთქვათ, რაღაცნაირად ისეთი პირველი გამოსვლა დიდ სცენაზე უკვე პროფესიით. და როგორი აი პირველ გამოსვლას როგორი რეაქცია მოყვა თქვენი მეგობრებიდან? თუნდაც დარწმუნებულია, ძალიან ბევრი პროფესიონალი მუსიკოსი იქ სტუმრობთ. კი, ლაშა ღლონტი იყო ამ საღამოზე. ჩვენი ლაშა, ექიმი ასევე. კი, ასევე ექიმი, და ლაშამ მითხრა მაშინ რაღაცა ისეთი ძალიან თბილისი სიტყვები, და მისგან ამის მოსმენა იყო პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, ჩემთვის სტიმული. მე უკვე რაღაცნაირად სოციალურ ქსელში გავრცელდა აღნიშნული სიმღერა და თვითონ ბექამ მომწერა, რომ ძალიან კარგად მღერიო, და ავტორ, ანუ შემსრულებლისგანაც, ვის სიმღერასაც ვასრულებდი, მსგავსი სიტყვები ასევე, რა თქმა უნდა, რაღაცნაირად სტიმულის მომცემი არის. მეგობრებმა მანამდე ციცოდნენ, რომ რაღაცნაირად მიყვარს ეს სიმღერა, და შესაბამისად დიდი გაკვირვება ამან არ გამოიწვია. მაგრამ ყოველ შემთხვევაში შეფასება, სტიმული მოგცა, ის რომ გააგრძელეთ, კი, აბსოლუტურად გეთანხმები, და შემდგომში უკვე სოციალურ ქსელში, როცა გავრცელდა ეს, და იქაც ძალიან ბევრი დადებითი, ესე ვთქვათ, ემოციები წამოვიდა, რაღაცნაირად უკვე მივხვდი, რომ არავის არ აღიზიანებს, და გარკვეულწილად სიხარულს უბედნიერებას ვანიჭებ, ხო, ადამიანებს ამ ყველაფრით. კარგი, და დღეს მოვისმენ ჩვენ სიმღერას ნეტა, თუმცა მანამდე ორი, ნუ რამოდენიმე კითხვა მაქვს დიეტასთან დაკავშირებით. ეხლა ისე როგორ გაგიშვა, იმიტომ რომ დავაანონს ის, რომ დღეს ჩვენი სტუმარი იქნებოდი, და ძალიან ბევრ ჩვენ მსმენელს აინტერესებს, თუნდაც აი თუნდაც ერთი ეფექტური დიეტა ვაინც, რომ თქვა აღნიშნოთ გადაცემის ფარგლებში, თუნდაც ზაფხულია, და კი, ძალიან აქტუალური არის, იმიტომ რომ ზაფხული არის და ყველას რაღაცნაირად უნდა ლამაზ ფორმაში ყოფნა. ეს ერთის მიღმარაც იქით ხერმას არ ვიქით.
არა სერიოზულად რო არ მიგიჩნევა მე ვთვლი რომ არ გჭირდებათ ის რაც ეთერს ამიღმა იკითხეთ და გუშინ ცირას ვესაუბრებოდი ბზიშულს მოვიკითხავ დიდი სიყვარულით და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის მას და მითხრა რომ ეს ესეო თაკოსო რაღაცა ესე კითხვა უნდაო და ნუ მე ვთხარი რომ ეგეთ პაციენტებს მეთქე მე კაბინეტიდან ვუშვებ იმიტომ რომ რეალურად სამუშაო არ არის თუმცა ძალიან აქტუალური არის არა ეს ნამდვილად ესე არის იმიტომ რომ არაჩვეულებრივად გამოიყურები ზაფხულში ძალიან აქტიური ხდებიან მოკლედ ადამიანები ამ კუთხით თუმცა ყოველთვის საუბრობ მე იმაზე რომ მხოლოდ ზაფხულისთვის არ უნდა ვიზრუნოთ ჩვენ სილამაზე იქნება თუ ჯანმრთელობა ხო ყველა სეზონზე ორივე მათგანი როგორც სილამაზე ასევე ჯანმრთელობა საჭირო არის ალბათ დამეთანხმებით და მუდმივად ამ ზრუნვაში უნდა ვიყოთ მაგრამ ზაფხული კიდე უფრო განსაკუთრებულად არის იმიტომ რომ რაღაც ტანისამოსის გახდა ალბათ ზაფხულში უფრო მარტივიც არის ხო იმიტომ ხილია კი უფრო მარტივი არის და დაახლოებით ანუ მზის სხივების ფონზე ანუ მზის სხივები იმდენ ენერგიას გვაძლევს რომ დაახლოებით 30% რეალურად ფიზიოლოგიურ პროცესებში ცირდება მოთხოვნილება საკვებისადმი და ფიზიოლოგიურადაც ესე არის ცხიმოვანი ქსოვილი უფრო ნაკლები არის ზაფხულის პერიოდში ვიდრე ზამთარში და ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე ისე რომ თქვა დაახლოებით 3-დან 5 კილოგრამამდე ზამთარში მატება ცხიმოვანი ქსოვილის ეს ფიზიოლოგიური პროცესი არის ერთგვარი თავდაცვის მექანიზმი ჩვენი ორგანიზმის მიერ რომ სიცივეს გაუმკლავდეს იმიტომ რომ ცხიმოვანი ქსოვილი ვიცით რომ ესე ვთქვათ რაღაცნაირად დამცავ ფუნქციას ასრულებს ამ კუთხით ზაფხულში მიუხედავად იმისა რომ ვთქვათ რიგ შემთხვევებში არ უჭირთ ადამიანებს გარკვეულწილად შეზღუდონ ესა თუ ის საკვები მიუხედავად ამისა დროის ფაქტორის თუ ბევრი მოგზაურობის თუ ასე შემდეგ მაინც აქვთ ხოლმე ესე ვთქვათ უხეშად გაქცევები სწორი კვებიდან და ხშირ შემთხვევაში სტუმრობენ ხოლმე სტრაფი კვების ობიექტებს რაც ერთგვარად არა და რასაზიანო ჩვენი ჯანმრთელობის და ზოგადად აი დღის რაციონი დღის განმავლობაში როგორი უნდა იყოს რომ აი ზიანი არ მივაყენოთ ჩვენს ჯანმრთელობას ძალიან მარტივი არის ზაფხულში აბსოლუტურად სწორად აღნიშნე იმიტომ რომ ბუნება გვანებივრებს ამ კუთხით ძალიან ბევრი ხილით და ბოსტნეულით რომელიც გამოირჩევა დაბალი გლიკემიური ინდექსით ანუ ნახშირწყლების დაბალი შემცველობით ფაქტიურად ცხიმი არ არის შიგნით და შესაბამისად ორგანიზმი უფრო მარტივად ახერხებს ამის გადამუშავებას. თან უფრო მეც მოძრაობთ, მეც სითხეს ხვებულობთ და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გავლენას ახდენს ჩვენი ორგანიზმზე. თუმცა თუ ვისაუბრებთ იმაზეც რომ ვთქვათ რა როლი უჭირავს ჯანკ ფუდს ამ შემთხვევაში, ანუ არა ჯანსაღ საკვებს ჩვენ რაციონში, დაახლოებით თუ დავიცავთ პროცენტულად რო ავიღოთ დღის განმავლობაში მიღებული საკვები 80-20-ზე, ესე ვთქვათ მაჩვენებელს, ანუ 80% თუ დავიცავთ ჯანსაღვებას და 20% ჩავრთავთ ჯანკ ფუდს, ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ იმ დღემ წარმატებით ჩაიარა. ეხლა ძირითადი რაციონი რა უნდა იყოს, ხო? ეს ძირითადი რაციონი შეიძლება დილა მაგალითად დავიწყოთ ისეთი იოგურტით, ან ნებისმიერი სხვა არცის პროდუქტით, ეს შეიძლება იყოს ხაჭო, სახში დამზადებული მაწონი და მაწონთან ერთად ხილი, რომელიც ესე ვთქვათ რაღაც გარკვეულ გემოვნებას შესძენს და მისაღებად უფრო მარტივი იქნება, მით უმეტეს მაშინ როცა გავითვალისწინებთ რომ არის აფხული სიცხეები და ცივი მაწონი, ესე ვთქვათ ერთგვარ გამაგრილებელი ეფექტსაც ხო? გვმატებს შესაძლებელია მოკლედ იყოს რძის პროდუქტი და ხილი. საუზმე ჩვენი, რაც მსუბუქი არის, თან ჩვენ ღებულობთ ცილასაც და ნახშირწყლებსაც, იმისათვის რომ როგორც კუნთოვანი ქსოვილმა მიიღოს საკვები ცილის სახით, ასევე ჩვენმა ორგანიზმმა ნივთიერებათა ცვლა და ენერგია რო გამოიმუშაოს, ნახშირწყლებს ღებულობთ ხილის სახით, ხო? შემდგომში უკვე პირველი სამხარი დაახლოებით 3-4 საათში შეიძლება იყოს ისევ ხილი ან ბოსტნეული. სადილი უნდა იყოს აუცილებლად ნოყიერი, სადაც შევა ყველა კომპონენტი, მათ შორის ცხიმიც, რომელიც აუცილებელი არის ჩვენი ორგანიზმის მეტაბოლიზმში. აუცილებელი არის განსაკუთრებით ქალბატონებისთვის და რატომ? იმიტომ რომ ცხიმოვანი გარკვეული ცხიმები საჭირო არის გარკვეული ჰორმონების წარმოსაქმნელად ჩვენს ორგანიზმში და შესაბამისად სრულად თუ გამოვრიცხავთ ცხიმს, ამან შესაძლებელია გამოიწვიოს ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელსაც ქვია დისმენორეა, ანუ მენსტრუალური ციკლის დარღვევა ქალბატონებში, რასაც მივყავართ საბოლოო ჯამში საბოლოო შედეგებამდე. ამიტომ ცხიმის სრულად ამ
ამოღება კუების რაციონიდან არ არის მისან შეცვანება. კი, რაღაც დოზით უნდა მივიღოთ. ეს შეიძლება იყოს, ვთქვათ, იგივე რძის პროდუქტებიდან მიღებული ცხიმი, მაგრამ რიგ შემთხვევებში ეს უმჯობესია იყოს ან თევზით, ან ხორცით მიღებული ცხიმი, იმიტომ რომ ხორცში არის ცხიმის გარდა კიდე სხვა ის მნიშვნელოვანი კომპონენტები, მინერალების და ვიტამინების სახით, რაც საჭირო არის ჩვენი მეტაბოლიზმისთვის. ძალიან ხშირად გონიათ ხოლმე, რომ თუ არ მიირთმევენ საერთოდ საკვებს ეს პროცესებზე, ანუ წონისხლების პროცესებზე დადებითად იმოქმედებს, მაგრამ ძალიან უხეში მაგალითი შეიძლება მოვიყვანო ახლა, რომ ჩვენს ორგანიზმს იმისათვის რომ შეასრულოს ნივთიერებათა ცვლა, ჭირდება უცებად გარკვეული საწვავი, ისევე როგორც ავტომობილს. ანუ რაღაცა დოზით მაინც რომ მივიღოთ ეს საკვები, ხო? აუცილებელია, ისევე როგორც ავტომობილს საწვავი. და თუ ავტომობილში არ ჩავას ხამ საწვავს, შესაბამისად ვერ გადავადგილდებით. ესე არის ჩვენი ორგანიზმიც. თუ რაღაც გარკვეულ საკვებს არ მივიღებთ, ამ შემთხვევაში ნივთიერებათა ცვლა არ წარიმართება და რეალურად ცხიმოვან ქსოვილს ჩვენი ორგანიზმი ვერ გამოიყენებს როგორც ენერგია. ანუ რაც ორგანიზმი ჯანმრთელი იყოს, მაინც ეს ყველაფერი საჭირო რომ დავიცვათ, იმიტომ რომ მაინც არ წავა რა თქმა უნდა, ეს აუცილებელი არის. და ბოლოს ვახშამი უნდა იყოს ძალიან მსუბუქი და ეს დამოკიდებული არის რომელ საათზე გვექნება ვახშამი, თუ რა დღის რეჟიმი გვაქვს ჩვენ ზოგადად, და ვახშამი უნდა იყოს დაწოლამდე, ანუ დაძინებამდე დაახლოებით 2-3 საათი ადრე. ეს შეიძლება იყოს ბოსტნეული რძის პროდუქტთან ერთად, იმისათვის რომ თანკუჭაწლავის ტრაქტი ძალიან არ გადავტვირთოთ და ძილში არ შეგუშალოს ხელი, იმიტომ რომ ძილი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროცესი არის ასევე წონისკლების თვალსაზრისით და ზოგადად ორგანიზმის რესტარტისთვის, ანუ მეორე დღეს, ესე ვთქვათ, ფრეშად რო გავიღვიძოთ უფრო მეტად და მეტად ენერგიულები ვიყოთ. ამიტომ თითოეულ აი ამ კომპონენტს ან ყველაფერთან ფიზიკური დატვირთვა საჭიროა. ფიზიკური აქტივობა ყოველთვის საჭირო არის და ეს ქალბატონებში და მამაკაცებში ცოტათი განსხვავდება ერთმანეთისგან. თუ მაგალითად მამაკაცებში წონისკლების თვალსაზრისით დაახლოებით 60% შედეგს ხებულობთ ჩვენ დიეტით და 40% არის აქ ფიზიკური აქტივობა მნიშვნელოვანი წონისკლების თვალსაზრისით. ქალბატონებში ეს არის პირიქით, ანუ ქალბატონებში ფიზიკური აქტივობა ბევრად უფრო მეტი უნდა იყოს, ანუ დაახლოებით 60% ვიდრე კვების სტილის შეცვლა. ამიტომ აქაც რა თქმა უნდა ყველაფერი დამოკიდებული არის დღის რეჟიმზე, ჩვენ სამუშაო გრაფიკზე, ჩვენ ზოგადად აქტივობაზე, ანუ გონებრივი სამუშაო გვაქვს, უფრო ფიზიკურად დატვირთული სამუშაო გვაქვს თუ ასე შემდეგ, და ინდივიდუალურად უნდა შედგეს როგორც კვების რაციონი, ასევე ფიზიკური აქტივობა, და არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაგვეუწყოს წყალი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის. კი, ეს არის დაახლოებით 2 ლიტრი, ანუ 6-დან 8 ჭიქამდე დღეღამის განმავლობაში, თუმცა ესეც გამოითვლება წონის მიხედვით, რომლის ფორმულაც ძალიან მარტივი არის. ჩვენი წონა უნდა გავამრავლოთ 0.033-ზე და მიღებული ციფრი არის უკვე ის მინიმუმი წყლისა, რაც უნდა მივიღოთ ჩვენ დღის განმავლობაში. და ზოგადად მაინც ეს სიმსუქნე არის ალბათ გენეტიკური, ხო? იმიტომ ძალიან ბევრი ადამიანი მინახავს, აი ჭამს არ სუქდება. ლაშა, შენს იმაქს ოფარი. და ამ დროს აი პატარა რაღაცა რო შეჭამოს ზოგმა, თუნდაც მე ეგრევე მატებაში. კი, ეს არის ნამდვილად არის გენეტიკური, იმიტომ რომ მეტაბოლიზმი ზოგადად არის გენეტიკური. ძალიან მშურს მეც ეგეთი ადამიანების რაღა დაგიბალოთ და ძალიან ბევრი მყავს ირგვლივ ესეთი ადამიანები და სხვათა შორის ერთხელ რაღაც საჯარო რექცია მქონდა აი ამ აკვებასთან დაკავშირებით და ერთი ძალიან გამხდარი გოგონა ადგა და იმან დასვა ეგ კითხვა, რომ აიო ჩვენ რას გვეტყვითო, ვინც ძალიან ბევრს ჭამთ და არ ვსუქდებითო, და მე რაღაცა ისეთი წამიერი დუმილი მქონდა და გავიცი პასუხი, რომ ძალიან შურს ესეთი ადამიანების. ეს რა თქმა უნდა კარგია, თუმცა არსებობს რა თქმა უნდა ძალიან დიდი პრობლემა მეორე, რომელსაც ქვია წონის დეფიციტი, და არსებობენ ესეთი ადამიანები, ვისაც უნდათ მატება, მაგრამ ვერ იმატებენ წონაში. აი დიეტების ფონზე თქვათ ბევრს მოუმართავს თქვენთვის, ვისაც მსგავსი პრობლემა შემდეგ დამარტნი, ანუ იგივე ამ დიეტების ფონზე გამხდარა ისე, რომ შემდეგ შემდგომში უკვე ზემოთ ვერ წამოსულა წონა. კი, ძალიან ბევრი არის ესეთი ადამიანები და დაუზიანებია თავისი ჯანმრთელობა. კი, ეს ძირითადად ხდება ხოლმე თვითნებური დიეტების, ნუ დიეტებსაც ვერ დავარქმევ. ინტერნეტში ძალიან ბევრი დიეტები არის, ხო? კი, აბსოლუტურად გეთანხმებით, ხოლმე არაჟანი თუ რაღაც თაფლი ყავა
ყავა და მაწონი და ასე შემდეგ უამრავი გავრცელებული ესე ვთქვათ რაღაც კვების რაციონი არის რომელიც შესაძლებელია შედეგის მომტანი იყოს რა თქმა უნდა წონის თვალსაზრისით მაგრამ ის აზიანებს ჯანმრთელობას ამიტომ მაშინ როდესაც მაინც რო პროფესიონალს მიმართო აბსოლუტურად გეთახმებით იმიტომ რომ ერთის გაკეთებით ჩვენ არ შეიძლება დავაზიანოთ მეორე ეს რაღაცნაირად კომპლექსური უნდა იყოს მიდგომა რომ ჩვენ ვიზრუნოთ როგორც ჯანმრთელობაზე ასევე რა თქმა უნდა ესთეტიკურ მხარესაც ძალიან დიდი მადლობა ახლა ვისაუბროთ სიმღერაზე ნეტა რომელიც მე ძალიან მომეწონა და ფიქრობ ესეთ საზაფხულო ჰიტია რომელსაც დღეს არ დაიდარდოს მსმენელი მოისმენს ექსკლუზივის სახით და ვიცით რომ ცირაბზიშვილის სტუდიაში ჩაიწერა დამზადა ცირა მოვიკითხოთ კიდევ ერთხელ დიდი შეხვედრა მისი დამსახურება რომ დღეს თუნდა ჩვენ შევხვდით ერთმანეთს ისო პირადად გაგიცანით და მადლობა და როგორი ისტორია აქვს სიმღერას როდის შეიქმნა და მუსიკა ტექსტი და ასე შემდეგ მუსიკა და ტექსტი არის ჩემი მუსიკა და ტექსტი დაიწერა რაც არ უნდა გასაკვირი იყოს დაახლოებით 12-13 წლის ასაკში. ანუ ძალიან ძველი არის. რამდენი სიმღერა გაქვთ ეს საერთო ჯამში ის რაც შეგვიძლია თუნდა წლების შემდეგ გავაცოცხლოთ ესეთ გავაკეთოთ. ჯერჯერობით ორი გავაცოცხლე. ამ ხოლოდ იმ პერიოდის არის ორივე დაახლოებით მე-6 მე-7 კლასის. დღეის გადმოსახედით ორივე ისეთ სიმღერა არის რომ არ მახსენდება ესე ვთქვათ ვის და მის სიყვარულს მიუძღვენი აღნიშნული. თუმცა რაღაცნაირად დღეს რო ვუყურებ ტექსტსაც და მელოდიასაც, ვფიქრობ რომ ალბათ ძალიან შეყვარებული ვიყავი. და ცირას დამსახურებით ორივე სიმღერა რეალურად ეხლა გაცოცხლდა და მოკლედ რაღაცა სიცოცხლე შეძინა ამას. ორივე სიმღერის არანჟირება ეკუთვნის ცირაბზიშვილს და ცირასთან ჩაიწერა სტუდიაში. ტექსტიც მაშინდელი არის, თუმცა ორივე სიმღერაში ტექსტის გარკვეული კორექტირებები, იმიტომ რომ ცოტათი ბავშვური სიტყვებიც იყო მასში გამოყენებული. კორექტირებაში ტექსტის ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის, რის გამოც დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ნიკა ხაჩიძეს, ჩემს მეგობარს. მოვიკითხოთ, აქ არის ჩვენთან დაიარება. დიდი მოკითხვა ნამდვილად და რაღაცა მუსიკალური, ესე ვთქვათ, ჟანრის მიცემაში ძალიან დიდი როლი აქვს ჩემს მეგობარს, ასევე ნოდიკო ტატიშვილს. მოსაც ასევე მოვიკითხავ დიდი სიყვარულით. შემდგომში აი ეს სიმღერა ეხა ნეტა რომელსაც ქვია, რეალურად თვითონ სიმღერაში სიტყვა ნეტა არ არის გამოყენებული, თუმცა რაღაცნაირად კოლაბორაცია მოვახდინეთ სიმღერისა და ლექსის. ლექსები ცოტა უფრო მეტი მაქვს ვიდრე სიმღერები დაწერილი და სხვა ტექსტი, რომელიც 2018 წელს არის დაწერილი, შევუხამეთ მოკლედ ამ სიმღერას ეს ტექსტი, ეს ლექსი. ლექსი მიუძღვენი ჩემთვის ძალიან საყვარელ ადამიანების სიყვარულს, სიყვარულის ისტორიას, ქალბატონი ელენე გიორგაძეს და ვასილ ჩაჩიბაიას სიყვარულის ისტორიას, რომელიც ეხლა გამოვიყენე მოკლედ ამ სიმღერაში. და ყველა შეყვარებულს ეძღვნება ეს სიმღერა. ყველა შეყვარებულს ეძღვნება აუცილებლად ეს სიმღერა. ვფიქრობ, რომ არ ვიცი, მე მომეწონა სხვა სიმღერებთან მიმართებაში ეს სიმღერა ნამდვილად და ცირამაც მითხრა რომ ხო ერთ-ერთი კარგი სიმღერა. ხო, ფიქრობ რაღაცნაირად ისეთი იქნება და სიტყვები ისეთი არის ჩემი გადმოსახედიდან რომელსაც ყველა შეყვარებული ეტყვის თავის შეყვარებულს რაღაცნაირად მისადაგებული არის ყველა სიყვარულისთვის და არ ვიცი, ნახოთ მსმენელი რამდენად შეიყვარებს. დაწონებული ვარ შეიყვარებენ და დიდი მადლობა, ესე დიდი პრემიერა გველოდება. მოკლედ წინ ჩვენს გადაცემაში რადიო დუეტი თაკომელი ქიშვილთან ერთად ლაშა უჩავა სიმღერა სახელწოდებით ნეტა მუსიკა ტექსტი ეკუთვნის თავად შემსრულებელს, არანჟირების ავტორი გახავთ სირაბზიშვილი და მისვე სტუდიაში ჩაიწერა სიმღერა, რომელიც აი ახლა გაჟღერდება ჩვენს ეთერში. ასე რომ მოისმინეთ, შეიყვარეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ, არ დაიდარდო და მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. ნებული ვარ, ბევრი კარგი სიმღერა ჩაიწერება, რომლითაც გვესტუმრები და საინტერესო რჩევებისთვისაც დიდი მადლობა.
ჩემგან და ჩემი მსმენელებისგან. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში თქვენ, არ დაიდარდოს მთელ შემოქმედებით ჯგუფს, რომ მომეცით საშუალება, რომ ესე ვთქვა, თქვენ სიხშირეზე წარდგენილიყო აღნიშნული სიმღერა. მადლობა თქვენ. მოისმინოთ სიმღერა, შეიყვარეთ, რაც თავარია, არ დაიდარდოთ. სიმღერის დასრულებისთანავე მცირე სარეკლამო რგოლი და მორიგ სტუმართან ერთად აგიბრუნდებით დროებით.